Ხმაური ეკონომიკის სამინისტროსთან სახელმწიფო უწყება დილიდან პარალიზებულია. შენობაში სოციალურად დაუცველები არიან შეჭრილები. მოთხოვნა ასეთია. მოქალაქეები რკინიგზის საავადმყოფოს ტერიტორიაზე საცხოვრებელი ფართების დაკანონებას ითხოვენ. არსებობს საჭირო, რომ პროტესტი ხელოვნურად არის მართული. მოქალაქეთა იგივე ჯგუფი ეკონომიკის სამინისტრომდე მერიასა და ჯანდაცვის სამინისტროშიც იყო შეჭრილი. კინიგზის საავადმყოფოს შენობაში მცხოვრების სოციალურად დაუცველთა ჯგუფი ეკონომიკის სამინისტროსგან მისაკუთრებული ფართების დაკანონებას ითხოვს. აქციის მონაწილეები შენობაში არ უშვებდნენ სამინისტროს თანამშრომლებს და მოქალაქეებს. მოგვიანებით მათ შენობაში სასწრაფო დახმარების ბრიგადასთან ერთად შეჭრა სცადეს. დაკანონება, რომ პრივატიზაციაში გადმოგვეცათ ბინები. ოფიციალურად ეკონომიკის მინისტრი მოაწერს ამ საბუთს ხელს და მივიღებთ, იმ წუთასვე ვტოვებთ აქაურობას და მივდივართ. მე ჩვენ არა და არ ესე იგი დღეს ხომ მუშაობენ? ხვალ გარეთ მინდორშიც არ ნახავთ, თქვი არავის და შიგნით არავის. არც შეუშვებ და არც გამოუშვებ. აქციის მონაწილეთა მოთხოვნებზე დღეს კომენტარები გააკეთეს ეკონომიკისა და ჯანდაცვის სამინისტროებში. სოციალური დაცვის დეპარტამენტის უფროსი გია კაკაჩია უმწეოებსა და უსახკაროებს შორის კანონით გათვალისწინებულ განსხვავებებზე საუბრობს და აცხადებს, რომ უსახკაროების ბინი დაკმაყოფილება თვითმმართველობების პრეროგატივაა. მოქალაქეთა გარკვეული ჯგუფი შემოიჭრა სამინისტროში, მათ მიერ იქნა დაკავებული პირველი სართული, სადაც განთავსებული არის მოქალაქეთა მისაღები, საშტაბიურო კანცელარია. შევედა ჩვენ და გამოვყოთ კატეგორია, რომელიც თავს ეძახის უმწეოს. უმწეო რას ნიშნავს? ეს უმწეო არის ადამიანი, რომელიც გარკვეულ მისამართზე არის რეგისტრირებული, მასთან ოჯახში ნამყოფია სოციალური აგენტი, შეფასებული აქვს მისი სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა და ამის შედეგად მას ეძლევა სოციალური დახმარება. არის მეორე კატეგორია, რომელსაც არეგულირებს სოციალური დახმარების კანონი, სადაც სასახაწერია, რომ ადამიანები, რომელსაც სახკარი არ გააჩნიათ, თავშესაფრის გარეშე იმყოფებიან, მათზე პასუხისგებლობა უნდა აიღოს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებმა. რამდენად კანონიერად იკავებენ ფართებს სოციალურად დაუცველები, ამის გასარკვევად დიღომში, ერთ-ერთ დასახლებაში მივედით. შენობაში თვითნებურად შესახლებული მოქალაქეები აცხადებენ, რომ ისინი შენობაში მერიის სოციალურმოყოფის სამსახურის ხელმძღვანელის მამუკა ქაცარავას უშუალო მითითებით შევიდნენ. როდესაც მივედით და ვუთხარით, რომ ჩვენ არ გვაქვს საცხოვრებელი ადგილი, მაშინ გითხრა ქაცარავამ, ფეხები დიდი გაქვთ? და ბინები თქვენია, კარგი სირბილი იცით, მიდით და მიბრძანით, შედით, ჩვენ შემოვედით. თვითონ მერიამ უბრძანა იმ ხალხს, ვინც აქ შემოიჭრენ, რომ გრძელი ფეხები გაქვთ, კარგი სირბილი იცით, წაბძანდით და დიდი დიღმის მესამე მიკრორაიონში შეიჭერითო და შემოვიდა ეს ხალხი, თორე ჩვენ არც ვაპირებდით აქ შემოსვლას. სოციალურად დაუცველი მოსახლეობა მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ხალხმრავალი აქციებით იმუხრება.